ეთერშია კურიერი სამსაათზე, ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გადაცემთ. Ერთი დღე განხილვის დაწყებამდე საკონსტიტუციო სასამართლო უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელებზე ხვალ განწესრიგებელ სხდომას მართავს. მოსარჩელე მხარე თვლის, რომ კანონის მიღება ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის ძირითად პრინციპებს. კონსტიტუციური სარჩელების ავტორები ასევე ითხოვენ საბოლოო გადაწყვეტილებამდე სადავოდ გამხდარი ნორმების მოქმედება შეჩერდეს. ქართული ესტონების შეფასებით, ეს სარჩელი ქვეყნის წინააღმდეგ არის მიმართული გამჭვირვალობის შესახებ. კანონმა კი ოპოზიციური პარტიების არასამთავრობო სექტორისა და პრეზიდენტის საერთო გეგმების და ინტერესების ლუსტრაცია მოახდინა. შეფასებები კეთდება ოპოზიციაშიც. პოლიტიკური განცხადებები ჩოთა ფალავანდიშვილი გვერდება. შოთა, ეთერში ხარ. ოპოზიციურ პარტიებში არ მალავენ, რომ მათ საკონსტიტუციო სასამართლოს ობიექტური გადაწყვეტილების იმედი არ აქვთ, თუმცა სურთ, რომ ეს, ასე ვთქვათ, განხილვა იქცეს ერთგვარ სადემონსტრაციო ჩვენებად იმისა, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი მოდის წინააღმდეგობაში კონსტიტუციურ ნორმებთან და ეწინააღმდეგება მათი თქმით ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსს. ხედავდი იმისა, რომ მოლოდინი სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილების თალსახალ მოლოდინი საკონსტიტუციო მხრიდან არ არსებობს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებს ვაჩვენოთ, ვიყენებთ ყველა კანონიერ, ყველა სამართლებრივ გზას იმისთვის, რომ ვამხილოთ რუსული კანონის შინაარსობრივი ხარვეზები, ანტიდემოკრატიულობა, ქართული ოცნების ბრალდებები, რომელსაც ისინი აყენებენ ხოლმე, მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდისტული ნარატივებია ამ ქვეყანაში თუ ვინმეს უნდა შვიდობა, ეს ვართ ჩვენ. საქართველოში თუ ვინმე არ არის გამჭვირვალე, ეს არის ქართული ოცნება და მისი კლანი. თუ ვინმე არ არის გამჭვირვალე. რაც შეეხება სარჩელს, ჩვენ არ ვეთანხმებით და არ გგონია უბრალოდ, ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი და რაიმე სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს, ან ეს რაიმე დროში მოესწრება და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა, მას მერე რაც შეიცვლება ხელისუფლება, რუსული კანონი გაუქმდება. ოპონენტების საკონსტიტუციო სარჩელს პროვოკაციულს უწოდებს მართველი გუნდი ქართულ ოცნებაში. ამბობენ, რომ კანონმა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კიდევ ერთხელ მოახერხა ლუსტრაცია იმ პოლიტიკური ძალების, რომელიც მათი თქმით არის ნაციონალური მოძრაობის იდეური დანამატები და სწორედ ეს ძალები, ასე ვთქვათ, მათი თქმით იბრძოლებენ საკონსტიტუციო სასამართლოში გამჭვირვალობის კანონის შესახებ, რომელიც სრულად მოდის თანხვედრაში ქართული ოცნების წევრების აზრით. საქართველოს კონსტიტუციასთან. მართველ გუნდში ამბობენ იმასაც, რომ გარკვეულწილად ერთგვარი პრევენციაც კია, ასე ვთქვათ, ომის მსურველების შეკავების აღნიშნული კანონი და მის წინააღმდეგ ბრძოლა შეიძლება აღქმული იქნეს, როგორც ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ესეთი აბსურდით მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ მე ვფიქრობ, რომ გზას არ უტოვებენ ელემენტარულად, რომ მათი საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღოს. რასაკვირველია, წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის, რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რა არგუმენტი ექნება, თქვათ, მოსარჩლე მხარეს, მაგრამ მოპასუხე მხარეს ერთადერთი არგუმენტი აქვს, ძალიან მოკლე, რომ არაფერი ანტიევროპული გამჭვირვალობაში არ არის. პირიქით, ეს ევროპული სტანდარტია და მე არ ამგონია, რომ რაიმე არსებობს ან პოლიტიკური, ან სამართლებრივი მსოფლიო სივრცეში, რომელიც ამას შეეწინააღმდეგება. გამჭვირვალეობის შესახებ კანონის ეფექტურობა დღითიდღე იზრდება ჩვენი საზოგადოებისთვის. ამ კანონმა უზრუნველყო არა მხოლოდ ქვეყნის ფარგლებს გარედან შემოდინებული თანხების ხარჯვის გამჭვირვალეობა, არამედ მან უზრუნველყო გამჭვირვალეობა იმ პოლიტიკური ძალების, ადამიანების, რომლებიც თავისი ანტისახელმწიფოებრივი, ანტიქართული ქმედებით გამოირჩევიან, იქნებიან ეს ნაცმოძრაობა, მასთან აფილირებული NGO-ები, იგივე მათი ნაცმოძრაობის პრეზიდენტი ბურჯანაძეები თუ ბესელი, ისინი ერთად სახელმწიფოს წინააღმდეგ დგავენ კონკრეტულ ნაბიჯებს და საზოგადოებისთვის ეს უკვე კიდევ ერთი აშკარა ხაზგასმითი დასტურია, თუ ვინ არის ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ. ასოცდაორი არასამთავრობო ორგანიზაციის პოლიტიკური ოპოზიციური პარტიების პრეზიდენტისა და მედიის ნაწილის სარჩელ საკონსტიტუციო სასამართლო უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ ხვალგან იხილავს. აღნიშნული სუბიექტები მოითხოვენ, რომ კანონი გამოცხადდეს კონსტიტუციასთან შეუსაბამობაში და გაუქმდეს. მადლობა, შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში.
31 აგვისტოს თბილისში დემოკრატიის ფესტივალი გაიმართება. დანის პარტიებისა და დემოკრატიის ინსტიტუტის მხარდაჭერით ეს იქნება მეოთხე ღონისძიება, რომელსაც წალენჯიხის, თელავის და ქუთაისის შემდეგ ამჯერად დედაქალაქი უმასპინძლებს. მართულ გუნდში ქართულ პოლიტიკაში უცხოურ ფულზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ღონისძიება უკვე ოფიციალურად არის პოლიტიკური მიზნების მქონე სუბიექტის მიერ დაგეგმილი. უმრავლესობა ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგებზე საუბრობს, რომელმაც დონორი ორგანიზაციების მხრიდან ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერის, მაგალითად დემოკრატიის ფესტივალი მოიყვანა. განცხადება გავრცელა დემოკრატიული ფესტივალის ორგანიზატორმა ორგანიზაციამაც. მრავალპარტიული დემოკრატიის ცენტრი უსაფუძვლო ბრალდებებზე საუბრობს და ანტიკორუფციული ბიუროს განცხადებას თავდასხმა დაფასებს. ლილო ჯავახიშვილს თავთ ახლა შეფასებებით პირდაპირ ეთერში გისმენთ ლილო. ოპოზიციური პარტიები დემოკრატიის ფესტივალისთვის ემზადებიან ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგების მიუხედავად, რომლის მიხედვითაც ოფიციალურად ითვლება, რომ ღონისძიება პოლიტიკური მიზნების მქონე სუბიექტის დაორგანიზებულია. საუბარია ლელოსთან კოალიციაში მყოფი ლევან ცუცხირიძის დაფუძნებულ არასამთავრობო ორგანიზაციაზე, რომელიც ღონისძიებას ატარებს დანიური დაფინანსებით. ამ ფესტივალის მონაწილე პოლიტიკური პარტიები პროცესში კანონდარღვევას ვერ ხედავენ, თუმცა იქვე ადასტურებენ, რომ ფესტივალი მათთვის კარგი საშუალებაა მომრჩეველს წინასაარჩევნოდ საკუთარი გეგმები გააცნონ, თუმცა ეს შესაძლებლობა ყველა პარტიას არ გამოუყენებია, რადგან მათი ნაწილი რეგიონებში გამართულ შეხვედრებს არ დასწრებია. დემოკრატიის ფესტივალი არის მნიშვნელოვანი ღონისძიება, სადაც მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა გაეცნონ ყველა პოლიტიკური პარტიის საარჩევნო პროგრამას, ხედვებს, შესაბამის თემატურ პროგრამებს და ასე შემდეგ. პროპაგანდისტული ბრალდებები ჩვენთვის არ არის საინტერესო, ჩვენთვის საინტერესოა მოქალაქეებთან კომუნიკაცია, რის შესაძლებლობასაც სწორედ დემოკრატიის ფესტივალი იძლევა. თუ სხვა რაღაცაში გეხმარები, საარჩევნო პროცესში უკეთსად რომ შეძლო მოსახლეობის ინფორმირება, მაგაში რომ დავერთონ, ყველა დავპატიჟო ამაზე, ქოცი, ნაცი, გირჩი. საერთოდ მე ვერ პრობლემას ვერ ხედავ. რაც შეეხება ფულის ხარჯვას, მე მგონი აქ ახალი არაფერი არ ხდება, სულად გამჭვირვალე ფული, სულად გამჭვირვალეთ, იხარჯება იმაში, რომ ვიღაც ადამიანები ერთმანეთს დაელაპარაკონ. ახლა ის რომ ამ ლაპარაკის შინაარსი უხარისხო გამოდის, ეს იმათი უცხოელების ბრალი არ არის. როგორც მორწმუნეს ვერ დაუშლი ხატი ციარულს, ისე ნაცმოძრავლის მხარდამჭერს ვერ დაუშლი ფრიმიშას პლაკატი ციარულს. ღონისძიება, რომ პოლიტიკურ ხასიათს ატარებს და ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერია, ეს მართველი გუნდის შეფასებით უკვე ოფიციალურად დადასტურდა ანტიკორუფციული ბიუროს ანგარიშის. შემდეგ ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ახლა საჭიროა სამართლებრივად გაიმიჯნოს ერთმანეთისგან არასამთავრობო ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიების საქმიანობა, ან მათ შეასრულონ ვალდებულება და ფინანსური დეკლარაციები წარუდგინონ ანტიკორუფციულ ბიუროს. უმრავლესობაში ასევე საუბრობენ იმაზე, რომ დანიის საელჩო უნდა გააკეთოს ამ საკითხთან დაკავშირებით განმარტება და უპასუხოს შეკითხვას, რატომ იხარჯება უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში ოპოზიციის წინასაარჩევნო კამპანიის მხარდაჭერისთვის. საქართველოში მოქმედი ცალკეული NGO-ები, რომლებიც პირდაპირ არიან შეცმული პოლიტიკურ პარტიებთან, ქვეყნის კანონმდებლობის გვერდისავლით ახორციელებენ ფაქტიურად სრულ პოლიტიკურ საქმიანობას, წინასაარჩევნო პროცესში არიან ჩართულნი. ისინი იმალებიან გარკვეული ფესტივალების საფარქვეშ, ცდილობენ, რომ გარედან, უცხოეთიდან შემოდინებული თანხებით მოახდინონ საზოგადოებასთან კომუნიკაცია წინასაარჩევნო პროცესებში აგიტაციის კუთხით, ყველა უნდა წარადგინოს შესაბამისი დოკუმენტაცია და ის პოლიტიკური ისნები, რომელიც მათ უკვე აქვთ განცხადებული, უნდა იქნეს ასახული პოლიტიკურ არეალში შესაბამისი სახით, რასაც ქვია პოლიტიკური პარტია. აქ წმინდა სამართლებრივი საკითხია. არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობა უნდა გაიმიჯნოს პოლიტიკური საქმიანობისაგან. და ადამიანი, რომელიც პოლიტიკაში არის შემოჭრილი, თავად ცუცხირიძე მას კარგად იცის. პოლიტიკურ ველზეა გამოსული და ამას არ მალავს თვითონ. და რასაკვირველია, გამჭვირვალობა უნდა იყოს. ან გადადგეს, თქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელობას და ანებოს თავი, თლიანად გადმოერთოს პოლიტიკაზე. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა წარმოადგინოს ანგარიში, საიდან აქვს თანხა და რა თანხას ხარჯავს, ისე როგორც წარმოადგენს ანგარიში ყველა სხვა პოლიტიკური სუბიექტი. მთელი მსოფლიო აღიარებს დემოკრატიული სამყარო, რომ პოლიტიკაში არ უნდა იყოს არასამთავრობო ორგანიზაცია ჩართული. ალბათ დანიის საელჩოს ან არ აქვს ცოდნა ამასთან დაკავშირებით, ან არ აქვს განმარტება და არ აკეთებს განმარტებას.
საპირისპირო უნდა დაამტკიცონ, ან უნდა აღიარონ, რომ სწორედაც თანი სახელმწიფო არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით ფულს ხარჯავს ქართულ პოლიტიკაში. დემოკრატიის ფესტივალის შესახებ ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის განცხადების შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ მიუმართეთ დანიის საელჩოს, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით დიპლომატიური უწყობა ამ დრომდე განმარტებებს არ აკეთებს. მადლობა ლევო ჯავახიშვილი იყო კურიერის ეთერში. 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის საოლქო საარჩევნო კომისიების დროებითი წერობის შესარჩევად კონკურსი გამოცხადდა. განკარგულებაც ესკომ 27 აგვისტოს ხდომაზე მიიღო. საარჩევნო ადმინისტრაცია აცხადებს, რომ კომისიის წერობის მსურველების თანხმობის შემთხვევაში მათთან გასაუბრება ლაივ რეჟიმში წარიმართება. კონკურსი 73 საოლქო საარჩევნო კომისიაში გამოცხადდა. თითოეულ ოლქში 3 ვაკანტური ადგილია. გაცხადების მიღება დღეს დაიწყო. კონკურსში მონაწილეობის მსურველებს საბუთების წადგენა ხვალ 18 საათამდე შეძლებათ. საპარლამენტო არჩევნებისთვის საოლქო საარჩევნო კომისიების დროებითი წევრების შესარჩევი კონკურსი გამოცხადდა. საარჩევნო ადმინისტრაციაში ბოლო წლებში დამკვიდრებული პრაქტიკის შესაბამისად ამჯერადაც უზრუნველყოფილი იქნება კანდიდატების შერჩევის პროცესის მაქსიმალური გამჭვირვალობა. კომისიის წევრობის მსურველების თანხმობის შემთხვევაში მათთან გასაუბრება ღიად ლაივ რეჟიმში განხორციელდება. ჩართულ მხარეებს და დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ექნებათ გასაუბრებას უშუალოდ დააკვირდნენ ცესკოს ოფიციალური სოციალური ქსელების მეშვეობით. მოუწოდებთ მათ, რომ აქტიურად ჩაერთონ პროცესში. უკრაინაში ისევ საბრძოლო მოქმედებებია. იერიშები იყო ნიკოპოლის, სუმის და ხერსონის მიმართულებით. არიან დაშავებულები, დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. შეტევა იყო კრივოიროგზე, დაშავდა 5 ადამიანი. 4 მოქალაქე ემსხვერპლა იერიშს დონეცკის ოლქზე, დაშავდა 2 ადგილობრივი. უკრაინის თავდასხმების შედეგად კი რუსეთის როსტოვის ოლქში 2 ნავთობბაზა იწვის. მედიის ინფორმაციით რუსეთის ყაზანის აეროპორტმა საფრთხის გამო ფრენები შეაჩერა. დღეს პუტინთან არა მხოლოდ კომპრომისები, არამედ დიალოგიც კი ცარიელი და უშინაარსოა, რადგან მას არ სურს ომის დიპლომატიური გზით დასრულება. პუტინი თითქოს მზად არის დიპლომატიისთვის, მაგრამ ამავდროულად სურს, რომ ჩვენი მიწის 30% მივცეთ. ვფიქრობ, ამ თამაშში აყოლა არ შეიძლება. კურსკის ატომურ ელექტროსადგურზე ბირთვული ინციდენტის საფრთხეა განცხადება ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელმა გააკეთა. რაფალ გროსიმ ელექტროსადგური თავად მოინახულა. მისი შეფასებით ვითარება სერიოზულია. მიუხედავად იმისა, რომ ამჟამად ელექტროსადგური ფუნქციონირებს, მას არ აქვს დამცავი კედელი, რაც საარტილერიო ან დრონით დარტყმების დროს ობიექტის ბირთვს დაუცველს ხდის. მანამდე პუტინმა უკრაინა კურსკის ატომურ ელექტროსადგურზე თავდასხმის მცდელობაში დაადანაშაულა. ატომურ ელექტროსადგურს არ აქვს დამცავი სტრუქტურა, რომელიც დამახასიათებელია ბირთვული სადგურებისთვის. ეს ნიშნავს, რომ ობიექტის ბირთვი დაუცველია თავდასხმებისგან. ნებისმიერმა იერიშმა შესაძლოა სერიოზული შედეგები მოიტანოს. ბირთვული ავარია არ შეიძლება მოხდეს. ჩვენი პასუხისმგებლობაა ეს უზრუნველყოთ. ჯორჯ სოროსის ვაჟი ალექს სოროსი კიევში უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ანდრეი ერმაკს შეხვდა. ამის შესახებ მან X-ზე დაწერა. სოროსის განცხადებით მისი ვიზიტი უკრაინის დაბომბვის ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დღეს დაემთხვა. თუმცა მიუხედავად ამისა, პრეზიდენტის ადმინისტრაციის არომადგენლებთან ერთად შეძლო ემუშავა უკრაინისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვან საკითხებზე. შეხვედრას გამოეხმაურა ერმაკიც, რომელმაც დაწერა, რომ სოროსთან ერთად განიხილა თანამშრომლობის საკითხები. ტრამპს 2020 წლის არჩევნების შედეგების შეცვლის მცდელობის საქმეზე ბრალდებები შეუმსუბუქდა, თუმცა სავარაუდოდ ამ გარემოებების გამო პროცესები გახანგრძლივდება. თავად ექს-პრეზიდენტი უკმაყოფილოა და ფაქს არჩევნებში ჩარევის მცდელობა დაფასებს. ექს-პრეზიდენტი მის წინააღმდეგ ხელახლა წარდგენილ ბრალდებას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. წვიმას იტალიაში მეწყერი მოხვა. მეწყერი ნეაპოლთან ახლოს ჩამოწვა. 2 ადამიანი დაკარგულად ითვლება. სამძებრო სამაშველო ოპერაცია ამ წუთებშიც გრძელდება. საჭირო გახდა მოსახლეობის ევაკუაცია. მედიის ცნობით წყალდიდობა მილანიც დააზარალა. იაპონიაში ძლიერმა ტაიფუნმა წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. განსაკუთრებული ზიანი მიადგა კუნძულ კიუშუს. ამ დრომდე ეძებენ 3 დაკარგულს. ადგილობრივმა მთავრობამ ათასობით ადამიანის ევაკუაციის ბრძანება გასცა. სტიქიის ზონაში გაუქმებულია როგორც შიდა, ისე საერთაშორისო ავიარეისები.
საქართველოს მთავრობა მკლავჭიდელებს და პარამკლავჭიდელებს პრემიებს გადასცემს. მსოფლიო ჩემპიონატის პირველი ადგილის მფლობელებს პრემიის სახით 17000 ლარი გადაეცემათ. მეორე ადგილის მფლობელებს 8500, მესამე ადგილზე გასულებს კი 5100. შეეხება მკლავჭიდისა და პარამკლავჭიდის ახალგაზრდულ ნაკრებს. პირველი ადგილის მფლობელებს პრემიის სახით 5100 ლარი გადაეცემათ. მეორე ადგილის მფლობელებს 3400, მესამე ადგილზე გასულებს კი 1700. პრემია 3400 ლარის ოდენობით ასევე მიიღებენ მკლავჭიდის ჭაბუკთა ნაკრების პირველი ადგილის მფლობელები. მთავრობის გადაწყვეტილებით პრემიები გათვალისწინებულია მწვრთნელებისა და სამედიცინო პერსონალისთვისაც. 57 მედალი მოიპოვა ეროვნულმა გუნდმა, ასევე 96 მედალი ჩამოიტანეს პარასპორტსმენებმა, როგორც ასაკობრივმა გუნდმა, ასევე ძირითადმა, ასევე ახალგაზრდებს მინდა მიულოცო. მთავრობის გადაწყვეტილებით მათ მიეცემათ რასაკვირველია პრემიები, ესეთი წარმატებული ასპარეზობისთვის. ჯამში პრემიების ჯამური რაოდენობა იქნება 2 მილიონ ლარამდე. იგივე სტანდარტი გვექნება პარასპორტსმენებთან მიმართებაში, როგორც ოლიმპიელების შემთხვევაში ჰქონდათ, შესაბამისად მიიღებენ აბსოლუტურად თანაბარ თანხებს. სპორტის სამინისტრომ ქართულ კლავჭიდელებს მსოფლიოს ჩემპიონატზე წარმატება მიულოცა. მოლდოვაში ჩატარებულ მსოფლიოს პირველობაზე ქართულმა სპორტსმენებმა 153 მედალი მოიპოვეს. ეროვნულმა ნაკრებმა ოქროს 5, ვერცხლის 7 და ბრინჯაოს 6 მედალი მოიპოვა. ახალგაზრდა კლავჭიდელებმა კი ჯამში 29 მედალი დაიმსახურეს. მსოფლიოს ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეზეს ქართულმა პარასპორტსმენებმაც. მათ გუნდურ ჩათვლაში პირველი ადგილი დაიკავეს. ქართულმა კლავჭიდელებმა მსოფლიოს ჩემპიონატზე 153 მედალი მოიპოვეს. სპორტის სამინისტროს სახელით ჩვენს კლავჭიდელებს, მათ შორის პარაკლავჭიდელებს მსოფლიოს ჩემპიონატზე მიღწეული წარმატება მიულოცეთ და მსოფლიოს პირველობაზე მწვრთნელი ასპარეზობისთვის მათ დიდი მადლობა გადაუხადეთ. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მსოფლიოს ჩემპიონატზე ქართველი კლავჭიდელები სპორტის სამინისტროს ხარდაჭერით იმყოფებოდნენ. მიღწეული შედეგების შესაბამისად მთავრობის დადგენილების მიხედვით ჩვენი სპორტსმენები პრემიებსაც მიიღებენ. მსოფლიო ჩემპიონატზე იყო ძალიან დიდი კონკურენცია, ძლიერი მოწინააღმდეგეები ყავდა, მაგრამ ღმერთის წყალობით ჩემი გარემოცვის ძალიან დიდი და თავდაუზოგავი შრომით შევძელი და მოვიპოვე უკვე მეორედ სოფლიო ჩემპიონობა. ეს ყველაფერი არის მოტივაცია სპორტსმენისთვის, რომ ვიცი როგორ ჩიგდღას სახელმწიფო სპორტის სამინისტრო, რა თქმა უნდა, მოტივაცია და სტიმულია, რომ უფრო მომზადო და უფრო მეტი შედეგი ანახო და გაახარო შენი ქვეყანა და შენი ხალხი, რა თქმა უნდა.